ინფლუენსერებს ნამდვილი ფოლოვერები ჰყავთ თუ ნაყიდი? როგორ გავიგოთ ეს ყველაფერი? თუ შენ ხარ ადამიანი, ვინც აპირებს, რომ ინფლუენსერებთან ითანამშრომლობს და მით უმეტეს გინდა, რომ მათგან რეალური შედეგი მიიღო, მაშინ ამ ვიდეოს სრულად უყურე. მე შენ გასწავლი სამ ვებსაიტს, რითაც შეძლებ გადაამოწმო, რამდენად fake ფოლოვერები ჰყავთ ამ ინფლუენსერებს. ასევე გადაამოწმებ, როგორი სტატისტიკაა, რამდენად აქტიურია მართლა გვერდი და გამოგადგება თუ არა ეს კონკრეტული ინფლუენსერი სიტყვაზე რამე კონკრეტული პროდუქტის გასაპიარებლად. აი ეს არის ის სამი ვებსაიტი, რომელიც შეგიძლია გამოიყენო. უფასო ვერსიებიც აქვთ, შეგიძლიათ trial ვერსიაც კი ჩართოთ და ძალიან მცირე თანხა ღირს, თუ რა თქმა უნდა ამ ყველაფრით თქვენ თანხის გამომუშავებას აპირებთ ამ პროდუქტის გაპიარებას, გამოგადგებათ რომ გაიგოთ. ის პროცენტულად დაგიწერს თუ რამდენი პროცენტი fake follower-ები ყავთ. ასევე გეტყვით თუ მიძინებული აუდიტორიაა და მაგალითად არ არის ნაყიდი, მაგრამ საბოლოო ჯამში დარწმუნდებით, რამდენად რეალური ფოლოვერები ჰყავს მოცემულ პროფილს, მოცემულ ინფლუენსერს და ღირს თუ არა მათთან თანამშრომლობა. წარმატებებს გისურვებთ.